გამოვითხოვთ ძველ კონსტიტუციურ საჩეს, რომელიც არაკონსტიტუციური პარტიების აკრძალვის მოთხოვნით ჰქონდა შეტანილი და მიმართავთ ახალი დაკორექტირებული კონსტიტუციური საჩელი. ოცნება მასაკრძალი პარტიების ჩამონათვალი გაზარდა ერთიანი ნაციონალური მოძრაობის ახალის და ლელოს შემდეგ ივანიშვილის გუნდის სამიზნეში პარტია ფედერალისტებიც მოხვდა. ახალი საკონსტიტუციო საჩელის შესახებ ინფორმაცია დღეს საპარლამენტო ტრიბუნიდან შალვა პაპუაშვილისგან გავიგეთ. ოცნების პარლამენტის თავმჯდომარე არ მალავს, რომ მათი გადაწყვეტილების მიზეზი ოპოზიციური პარტიების ალიანსი და მათ მიერ დაანონსებული გეგმებია. როგორც ჩანს, ივანიშვილის გუნდს ოპონენტების გაერთიანებამ იმდენად დიდი დისკომფორტი შეუქმნა, რომ გამოსავალს მხოლოდ მათი პოლიტიკური ველიდან ჩამოშორებაში ხედავენ. 2 მარტს ხელმოწერილი დეკლარაციით რამდენიმე პარტიამ გაიზიარა ის სტრატეგიული ამოცანები, რაც მათ აქვთ, გაერთიანდნენ 4 ოქტომბრის ხელისუფლების დამხობის ორგანიზატორებთან, გადაცხადეს მათი ამოცანა, რომ მოხდეს არჩევნების დელეგიტიმაცია, რომ მოხდეს კონსტიტუციური ორგანოების უფლებამოსილების არაღიარება და ასე შემდეგ. აქედან გამომდინარე, აქამდე არსებულ 3 პარტიას ჩვენის კონსტიტუციური საჩივით ვამატებთ ფედერალისტურ პარტიას. ეს განცხადებაც საკმარისია იმის დასტურად, რომ ივანიშვილის გუნდისთვის განსაკუთრებულად მტკივნეული ოცნების ხელისუფლების არალეგიტიმურობაა. შესაბამისად, არც ისაა გამორიცხული, რომ უახლოეს მომავალში ქართული ოცნების სარჩელი ისევ განახლდეს და მას სხვა პოლიტიკური ოპონენტებიც დაემატოს. ანუ აიკრძალოს ყველა ის პარტია, ვინც ხელისუფლებას აკრიტიკებს და მას არაკონსტიტუციურად მიიჩნევს. ამ პროცესს კი ოლიგარქის გუნდში რადიკალიზმის დასრულების გზად წარმოგვიჩენენ. შესაძლებელია გახდეს დამატება საჭირო, შესაძლებელია არ გახდეს. კიდევ გითხარით, ეს არის კანონის დათქმიდან გამომდინარე. და ჩვენ ნახავთ ამ პროცესებს, ჩვენი პოზიცია არის, რა თქმა უნდა, კანონის ფარგლებში და ვადებში, რაც შეიძლება დროზე უნდა მოხდეს, ნაცმოძრაობის და მის სატელიტი პარტიების ანტიკონსტიტუციურად გამოცხადება. როგორც წარმოუდგენია, ქართულ ოცნებას ოპოზიციური პარტიების გაუქმების ფონზე პოლიტიკური პოლარიზაციის დასრულება, მით უმეტეს იმ ფონზე, როცა მმართველი პარტია ყველა კრიტიკოს თავს ესხმის და ზიზღის ენას ახალისებს. მოჩვენებითად, თუმცა პოლარიზაციის დასრულების რეცეპტი ოცნებას მათივე საპატიო თავმჯდომარის შვილმა შესთავაზა. ცოტნე ივანიშვილმა მეოცნებეებს უთხრა, რომ გამოსავალი დებატებშია და არა ნაცის ან აკაცუკის სახილში, მაგრამ მოწოდება თავიდანვე განწირული აღმოჩნდა. რა თქმა უნდა, იქნება რამდენიმე აკაცუკი, რომელიც ესე იგი ამ ფონზე კი ოცნების წევრები გვიმტკიცებენ, რომ ტერმინები ნაცი და აკაცუკი მათი დამკვიდრებული არ არის და ზიზღის ენის გამოყენებას ოპონენტების მიერ გაკეთებულ განცხადებებს უკავშირებენ. რიტორიკის შეცვლას არ აპირებს არც კახა კალაძე, ასე პასუხობს დედაქალაქის მერი ცოტნე ივანიშვილის განცხადებაზე დასმულ შეკითხვას. თვითონ საუბრეს, რომ აკაცუკები ვართ, აკაცუკები ვართ. გამოიყენოთ ისევ აკაცუკები, ეს ტერმინი. მე რასაც ვაპირებ, ამას მე თვითონ გადავწყვეტ და მე თვითონ მივიღებ გადაწყვეტილებას რა ტერმინით და როგორ ვესაუბრო ადამიანს, ვინც რასაც იმსახურებს. არ აქვს მნიშვნელობა, რა სარჩელს დაწერს ქართული ოცნება, გეგმები არ იცვლება. ასე პასუხობენ ოცნების გადაწყვეტილებას ფედერალისტები. ოპოზიციურ პარტიაში კიდევ ერთხელ განმარტავენ, რომ ივანიშვილის რეჟიმის პირობებში ქვეყანაში პოლიტიკური პროცესები არ არსებობს. შესაბამისად, არც ერთ ფარში, მათ შორის ერთი პარტიის მიერ ჩატარებულ არჩევნებში მონაწილეობის მიღებას ისედაც არ აპირებდნენ. ფედერალისტებისთვის ამით არაფერი იცვლება. ჩვენ ჯერ კიდევ შარშან ნოემბერში, როდესაც სხვა პარტიებს დაუპირეს აკრძალვა, ძალიან მკაფიოდ განვაცხადეთ, რომ მიუხედავად იმისა, რა დამოკიდებულება გვაქვს იმ პარტიებთან, სანამ რეჟიმის მიერ ერთი პარტია მაინც არის აკრძალული, ამას ვიღებთ როგორც პოლიტიკური პროცესის მკვლელობად და ჩვენ არ შევდივართ ასეთ პროცესში. ამიტომ ჩვენთვის არაფერი არ იცვლება. 3 იქნებოდა 7, ჩვენც დავემატებოდით თუ არ. თვლიდით, რომ პოლიტიკური პროცესი ასეთ პირობებში არ არსებობდა და შესაბამისად არანაირ ფორმალურ პროცესებში ჩვენ მონაწილეობას არ მივიღებდით. იქნებოდა ეს არჩევნები, კომისიები თუ სხვა რამ. ოპოზიციისთვის არც ისაა გამორიცხული, რომ ოცნების ახალი სარჩელი პროცესების გაჭიანურებას უკავშირდება, რადგან ძველი სარჩელის განხილვისთვის საკონსტიტუციო სასამართლოს მხოლოდ 3 თვე ჰქონდა დარჩენილი. ამ შემთხვევაში კი დროისათვლა 9 თვით თავიდან დაიწყება. პოლიტიკური ოპონენტების აკრძალვის საკითხს კი ქართული ოცნება შესაძლოა პარტნიორებთან სავაჭროდაც იტოვებდეს. სავარაუდოდ ივანიშვილის გუნდი იაზრებს იმასაც, რომ ამერიკის შეერთებულ შტატებთან ურთიერთობების გადატვირთვის მცდელობების ფონზე პარტიების გაუქმებისთვის ახლა არც თუ ისე ხელსაყრელი დროა.
ჩვენი მეგობრების პოზიცია არაერთხელ არის ცნობილი, მათ შორის ტრამპის ადმინისტრაციაში ის პოზიცია, რომ პოლიტიკური პარტიები არ უნდა გააუქმო და აკრძალო და ეს არის მხოლოდ სისუსტე და მხოლოდ რაღაცა ველური მოქმედება, ეს ყველამ ძალიან კარგად იცის და რომ ნეგატიურად არის შეფასებული და მათ შორის ბიძინა ივანიშვილმა. სწორედ ამიტომ ალაპარაკებს თავისი ოჯახის წევრებს, რაღაცა სწორედ ამიტომ ჭყალებში ზნეობრივ ამაღლებასთან გვაქვს საქმე და რაღაც თითქოს ერთიანობაზე საუბრობს. ოპოზიციურ გაერთიანებაში ოცნების ახალ სარჩელს მუქარად აღიქვამენ ყველა იმ პოლიტიკოსის და პარტიის მიმართ, ვინც ოცნებას ლეგიტიმურ ხელისუფლებად არ აღიარებს. ოცნების არაერთი მცდელობის მიუხედავად ივანიშვილის მოწინააღმდეგეების გეგმებში კი არაფერი იცვლება პოლიტიკური პატიმრების არსებობის და მიტაცებული ცესკოს პირობებში პროდასავლური ოპოზიცია ივანიშვილის არჩევნებში შესვლას არ აპირებს. თავისუფალ არჩევნების შემთხვევაში ამ რეჟიმს არანაირი შანსი არ აქვს. ამიტომ ჭირდებათ, რომ პარტიები აკრძალონ, პოლიტიკოსები დაიჭირონ და შემდეგ ეს რაღაცები გააპროვონ ათასნაირი მიზეზებით და ფედერალისტებს დაამატებენ თუ არ დაამატებენ, ამას არანაირი არსებით მნიშვნელობა არ აქვს, იმიტომ რომ ფედერალისტებს ეს ქონდა გაცხადებული პოზიცია, რომ თუ სხვა პარტიები აიგზალებოდნენ, ცხადია არჩევნებს ასე დაეკარგებოდათ. ოპოზიციური ალიანსის შემადგენლობაში არაა ლელო ძლიერი საქართველო, თუმცა ეს პარტია ოცნების საკონსტიტუციო სარჩელში უკვე მეორედ მოხვდა. ლელოში ფიქრობენ, რომ ოცნების პოლიტიკამ ქვეყანა იზოლაციაში მოაქცია და პარტნიორების გარეშე დატოვა. პარტიების გაუქმების გეგმა კი ივანიშვილის გუნდს საბოლოო განაჩენს გამოუტანს. პარტიების აკრძალვა არის ის საკითხი, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანი ეპიზოდი იქნება ქართული ოცნების პოლიტიკური და ისტორიული განაჩენისათვის. მათ წამოიწყეს ეს ძალიან სახიფათო თამაში და დღეს თავადვე არიან აბლანდულები, მათ თავგზა აურიეს საკუთარ პატრონსაც, ივანიშვილსაც, არიციან როგორ უნდა გაგრძელდეს და როგორ უნდა დასრულდეს ეს პროცესი. საკონსტიტუციო სარჩელზე ხელმომწერთა ნამდვილობა დღეს ოცნების პარლამენტმა საპროცედურო საკითხთა კომიტეტზე დაამტკიცა. 99 დეპუტატის მიერ ხელმოწერილი სარჩელი სასამართლოში უკვე გაიგზავნა. სავარაუდოდ რამდენიმე დღეში შესაბამისი დოკუმენტი დარეგისტრირდება და სასამართლოს ოფიციალურ გვერდზეც აიტვირთება.